Машасе, гадахедет თქვენს გარდერობს და თუ მასში ახალს და განსხვავებულს ვერაფერს აღმოაჩენთ. Სასწრაფოდ ნაცნობ დიზაინერებს მიმართეთ, რადგან თბილისის მოდის კვირეულის კიდევ ერთი სეზონი იწყება. Იმის გათვალისწინებაც არ დაგავიწყდეთ, რომ 5 დღის სამყოფი ლუქი მოიმარაგოთ. Მოდური დღესასწაული 19 ოქტომბრიდან 23 ოქტომბრის შათვლით გასტანს კვირეულის ოფიციალური მასპინძელი სასტუმრო რუმს თბილისი გახლავთ. Შემდეგი დღეების განმავლობაში გექნებათ შესაძლებლობა ახალ თბილისში ნახოთ ნინო რამიშვილის არასასცენო კოსტუმების გამოფენა და სუხიშვილების პერფორმანსი. Თბილის ასევე ესტუმრება ცნობილი სტილისტი და ბლოგერი ოქსანა ონი, რომელიც ჩაატარებს მასტერკლას კინემატოგრაფისა და ხელოვნების გავლენა მოდაზე. Და ჩვენი მთავარი მიზანი სწორედ იყო ქართველი დიზაინერების აღმოჩენა ახალი სახელების და მათი პოპულარიზაცია და სფეროს განვითარება. Სწორედ ვუთმობთ ახალ დიზაინერებს, რომ თქვან თავიანთი სიტყვა, წარმოაჩინონ თავიანთი თავი და არც საინტერესო კოლექციას ვიხილავთ. ამჟამინდელი სეზონი 19 ოქტომბერს თბილისის მოლში გაიხსნება შოურუმის სახით, სადაც წარმოდგენილი იქნება სეზონური კოლექციები. თბილისის მოდის კვირაულის დამსახურებაა, რომ ქართველი დიზაინერების პოპულარიზაციასთან ერთად ქვეყნის საერთაშორისო პრესტიჟზეც ზრუნავს. პროექტის წარმატებულობის მანიშნებელი კი ამ უკანასკნელის მხარდამჭერთა რაოდენობა. სახელმწიფო უწყებების გარდა თბილისი Fashion Week-ს მხარს კერძო სექტორიც აქტიურად უჭერს. This very much really I'm very much appreciate. ვედნიერი ვარ, რომ თბილისის მოდის კვირეულის პრეს კონფერენციაზე ვიმყოფები. ეს არის მნიშვნელოვანი ღონისძიება ყველა ქართველისთვის. ამ შეხვედრაზე ჩვენ მოდის შესახებ საუბრობთ. შოურუმის მასპინძელი ამ სეზონზეც თბილისი მოლია, სადაც სხვადასხვა კოლექციები იქნება წარმოდგენილი. ჩვენი კომპანია ყოველთვის მხარს უჭერს ისეთ სფეროებს, რომლებიც ანუ მონაწილეობენ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში და ძალიან დიდ როლს თამაშობენ ქვეყნის პოპულარიზაციაში. თბილისის მოდის კვირეულის მხარდაჭერა ერთ-ერთი იმ სასიამოვნო შემთხვევათაგანია, როდესაც ჩვენ მხოლოდ კულტურას არ ვაფინანსებთ, არამედ სწორედ შემოქმედებითი მეწარმეობის ინდუსტრიის განვითარებას უწყობთ ხელს. მოდის კვირეული სწორედ ამის კარგი მაგალითი არის. უკვე ეკონომიკის სამინისტრო, მეწარმეობის განვითარების სააგენტო და ტურიზმის ადმინისტრაცია მეექვსე სეზონი აქტიურად უჭერს მხარს თბილისის მოდის კვირეულს. ორი მიმართულებით კონკრეტულად, ერთი ეს არის ცნობადობის ამაღლება და პოპულარიზაცია და აქედან გამომდინარე ჩვენ ვიწვევთ საერთაშორისო წამყვანი მედია ჟურნალისტებს, რომლებიც აქტიურად აშუქებენ ქართულ დიზაინერებს. კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩვენ მეწარმეობის განვითარების სააგენტოს მეშვეობით ჩამოყვავს მყიდველები, ეგრეთ წოდებული ბაიერები, ვინც უშუალოდ უკვე დიზაინერებს ჩვენებების შემდეგ გაუფორმებენ ხელშეკრულებას. გასულ სეზონზე ცნობილი ქართველი დიზაინერის დემნა გვასალიას ვიზიტს ველოდით. იმედი ჰქონდა წელს მაინც გვექნებოდა პატივი მასთან შეხვედრის, მაგრამ ამჯერადაც მისი გადატვირთული გრაფიკის გამო მშობლიურ ქვეყანაში მისი ჩამოსვლა ვერ მოხერხდა. დემნას რაც შეხება, მასი პოპულარიზაცია დღევანდელ დღეს არის ძალიან მაღალი, ძალიან დიდი მოთხოვნა და დიდი ინტერესია მის მიმართ. მისი გრაფიკი არის გაწერილი და ახლა მოგეხსენებათ, რომ ცოტა ხნის წინ დამთავრდა პარიზის მოდის კვირეული და ძალიან დაკავებულია, ძალიან გულშემატკივრებს განსაკუთრებით ახალგაზრდა დიზაინერებს. რა ჩავიცვათ, ეს კითხვა ყოველთვის აქტუალურია გარდელობის გამოღებისას, ივენტზე წასვლისას თუ სახლში დაბრუნებისას. რა უნდა ჩაიცვათ, ამას თქვენ გარდა ძალიან ბევრი ადამიანი განსაზღვრავს. მათ დიზაინერები ხვიათ, რომლებიც ყოველ სეზონზე ახალ ტრენდებს აწესებენ. მათ გათვალისწინებას უკვე საზოგადოებაც ითხოვს. თუ გინდათ იყოთ ტრენდული, კონკრეტულ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეთ. ეს სტილის შესახებ წერს ისეთი გამოცემები, როგორც არის ვოგი. მე ვარ მოდის ბლოგერი, ვაშუქებ მოვლენებს და ვფიქრობ, რომ მოდის ბლოგერების დანიშნულება, პრესის დანიშნულება ძალიან მნიშვნელოვანი არის თბილისის მოდის კვირეულზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თბილისის მოდის კვირეულის არსება, იმიტომ რომ ვმუშაობ ძალიან ცნობილი გამოცემებისთვის, ახლა ვმუშაობ მექსიკური ვოგისთვის და ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი თბილისის მოდის კვირეული. რატომ? იმიტომ რომ თბილისური მოდა არის ძალიან განსხვავებული სხვებისგან, არასდროს არ არის თქო ძვირფასი, ყოველთვის არის თქო მეორეულის ტანსაცმელი, მაგრამ ისე კარგად არის შეხამებული, რომ ვერც კი გაარჩევ თქო ძვირფასი ლუი ვიტონი იქნება თუ თქო ბარბერი. ასე რომ დროასასურველი ლუქების მოსაძიებლად დაირაზმოთ. გეტყვით იმასაც, რომ კვირეულს ცნობილი street style-ის ფოტოგრაფებიც ესტუმრებიან და outfit-ის შერჩევისას ნებისმიერი დეტალი გაითვალისწინეთ, რადგან წილად გხვდეთ პატივი, რომ საერთაშორისო მოდური გამოცემების გვერდებზე თქვენს მოხდეთ.